სამაგალი თუ დაისაჯოს ირონება რომელმაც ასე სასტიკად მომგექცა და კანონის უმაღლესი საშელით გათვალისწინებული ეგრევე პატიმრობა. ესე იგი უადო პატიმრობაში გადაიყვანონ ეს გიჟი რომელმაც ესეთი რამ ჩვენ უადო პატიმრობა სასტრა აუცილებლად გამოძიება ამას არ ჭირდება. სახეზე არის ყველა ფაქტები სასტრაფოდ გადაიყვანონ ციხეში. რათა საზოგადოებისთვის საშიში პიროვნება არის ეს. მარტო ესეთი ჩვენი გარდაცვალებული ესეთი არ აკიდე. მომავალი შვილები ხვალ და ჩვენ შვილებთან რომ არ განმეორდეს მომავალი ახალგაზრდობაში. რა თქმა უნდა რომ ეს არის ფაქტის სახეზეა რომ საშიში პიროვნება. ახლა ჩვენ სანათესავოდ რო ყველა იმას ვიცით რომ გადავიდეს საერთოდ ციხეზე იყვანო და მისცენ ეს უმაღლესი საშიში.